ვიზიტი რას ისახავდა ჩემი აზრით ეხლა გეტყვით რა ეხლა ეს რომ ამ ეხლა ხო აი ყველა ჩაუღრმავდა და კომპრომატების ზებნა დაიწყეს და ვერაფერი რო ვერ იპოვეს ამოუქეკეს ის რომ აი ესე იგი რუსეთში სწავლობდა და თქვენი სარ იყოს მართლა ხა მაშინ საბჭოთა კავშირის დროს სადუნა წასულიყო სადუნა ესწავლა და ეხლა ილია ჭავჭავაძეს თურმე კრემლის აგენტია აბა ილია ჭავჭავაძე და ჩვენი თერგდალეულები სასწავლობდნენ ერთი მაინტერესებს ხო და იგივე პატრიარქიც ხო და აქ ეხლა რა იყო ვინაიდან ეს ეხლა ვითომ რუსეთის კაცია და რუსეთში დამთავრებული აქვს და აქ ზოგიერთი განაწყენდა იმის გამო რომ ელოდნენ რომ პატრიარქი მიიღებდა გადაწყვეტილებას რომ მათ გამოაცხადებდა და იგივე შიოს ადგილს ისინი დაიკავებდნენ ეხლა ესენი წავიდნენ ამერიკაში რომ ამით დაეფიქსირებინათ ჩვენი ლიბერალური და ფსევდოლიბერალური საზოგადოების წინაშე რომ აი ჩვენ პროამერიკულები ვართ ამერიკა გვიყვართ და ეს შიო არის პრორუსი და ეხლა ამას ღიად არ იძახიან მაგრამ ეს ირიბად მანიშნებელი იყო იმიტომ რომ ის განცხადებები ხა აქ მე ნამდვილად არავინ არ ეწინააღმდეგება კაცო ამერიკაში თუნდაც წახვიდე და ბრიუსელში და რაღაცნაირად იქ წადი მაგ პრობლემა არ არის მაგრამ თავად განცხადებებმა გამოიწვია დისონანსი იმიტომ რომ როდესაც ჩვენ აკეთებ განცხადებას რომ რაღაცა ჩვენ ნატოსკე ჯერ რა შუაშია ეკლესია ნატოსთან მაინტერესებს ამერიკული ეკლესია არის ძახის რომ ნატოსკენ მივისწრაფიტო და ჩვენ რა ვართ ასეთი ვერ გავიგე და ჩამოდის აქ მელქიზედეკი ერთ-ერთი ეპისკოპოსი და ამბობს რომ ჩვენო აქტიურად დაიწყებთო იმასო აი ამაზე საუბარს კი მაგრამ ზოგჯერ ფიქრობ ხალხი ეს ეპისკოპოსებია თუ ამ ადამიანს კლავაც იმ სახელმწიფო სამსახურში გონია თავი კანცელარიაში სადაც ისახურობდა მელქიზედეკი რა იმაზე ელაპარაკეთ კაცო რაც გევალებათ ეხა რაღაცა პური მეპურემ უნდა გამოაცხოს რა შუაში ეხა ნატო და ბრიუსელი და რაღაცა რუსული გავლენები ჯერ რას რუსული გავლენა ერთი ტელევიზია მანახეთ სადაც პრორუსული ან ერთი რაღაცა გაზეთი მანახეთ ან რაღაცა მანახეთ ერთი რომ რუსები ფულს იქთიან ამაში თორე მართლა რომ რაღაცა სიქთიდე კიდე რაღაცა იქთებოდა აკადა იფიქრებდა კაცი ამიტომ აი ეს იყო მიზანი იყო ეს რომ აი დაენახებინათ აი ფსევდოლიბერალების წინაშე და თვითონ აი ევროპელების წინაშე რომ აი შიუპრორუსია და ჩვენ ვართ ამერიკელები და თავი მოაწონონ ეხლა ზოგიერთმა ეპისკოპოსმა საზვარგარეთის ელჩებს და ამათ გონიათ რომ ისა რა ქვია პატრიარქს აირჩევს რა ქვია უცხო ქვეყნის საელჩოები და მე ერთი რამეა კიდე რა როდესაც შიოზე ლაპარაკობენ მე ყოველთვის ამ ადამიანის წინაშე ეხლა ეკლესიასა რაღაც კავშირი მაქვს ყოველთვის ხედავდი აი უდიდეს ადამიანს და ეს ადამიანი მოიქცა ყველაზე სწორად ნუ სხვა სხვებთან ერთად მარტო ეს არის როდესაც ჩუმათ იყო ხმა არ ამოუღია მციანეთის საქმესთან დაკავშირებით და ტელევარსკვლავებით არ გაგვთარა ზოგიერთებივით როდესაც პეტრე და კიდე ვიღაცეები რა ვიცი დღედაღამე ტელევიზიიდან არ ჩამოდიან აი ხო სახელმწიფოებრივი და სასულიერო პოზიცია სწორედ ეს არის აი რა თქმა უნდა ეპისკოპოსი სახელმწიფოებრივად მოაზროვნეც უნდა იყოს შენი შიდა სამზარეულო ოჯახში თუ გაქვს ადამიანს პრობლემა ოჯახში უნდა დარჩეს და არ უნდა გამოიტანო გარეთ 10000 მგდელი არის სასულიერო პირია ეკლესიაში მე რა რომ ვიღაცა თუ არის უღირს თავარია რომ ეკლესია არის მოწოდების სიმაღლეზე ზუიად